ახვედი. აა, აუ, кай, რა სწორია. ვაფშე, ანას ხოლმე და ძალად ეკიდა დასუბავში. ქვენ და ძუკრას? ხოლმე, რა ქვია? Cold City's Warsclaw. ანიმატორად უნდა დაგიქი რა, რა ქვია მგონ. ნამდვილად მეც ეგრა. ეს რა დაუკა. კეთი მიდი და გი. ვინ არ დახმარა? ამას. არის პრობლემა მერე. ასე ადრე რატო ჩამოგვიყვანა ნაჩიქონ არ ვიცი. სიგილას ფონდი გვიყენით ის დროს ტელეფონზე. ხატო. შუ? დაიო? თუ ვაიეკეთე. რატო ჩამოგვიყვანა ესე ადრე? ა? კითხვა მაქვს შენთან. რატო ჩამოგვიყვანე ასე ადრე ანაც? ამ ხავდო მე გამიჭირდება გამოყენება და გასაშა პატარა ვიდეოები გავიკეთე. მე არ მოგზავნი არ. ხო, ეს ჩვენთვის არის. ვიდეოს სჭირდება, it's fun to remember. მე მაქვს remember-ი. ხო, აი.